25 სექტემბრიდან. ნამდვილი სიყვარულის ცხარევნებები ახალ სერიალში რუსთავიორზე. იქ, სადაც წარსულ ცოდვებს არ ივიწყებენ და მომავლის იმედი არ დაუკარგავთ, ბედნიერებას სამუდამოდ დაიმკვიდრებენ. ოჯახურმა ტრაგედიამ ელისი დადამიანი უფსკრულის პირას დააყენა. სიყვარულს მარტივი გამოცდა აქვს. ვისაც საკუთარი გულის ხმა ესმის, უკუღმართ ბედს არასოდეს შეეგუება. ვისაც ჯერავს სიყვარულის დღესასწაულის, ვნებების უფსკრულშიც დაუფიქრებლად გადაეშვება. ოცდახუთი სექტემბრიდან ყოველ დღე 17 საათზე ანჟელიკა ბოიერისა და დევიდ ზეპედას ვარსკვლავური წყვილი ახალ სერიალში ვნების უფსკრული რუსთავიორზე.